მინდა ერთი ფოტო გაჩვენოთ, რომელიც პარასკევს ესე შემოიჭრა სოციალურ ქსელში გიჟივი და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა თქვენგანმა ნახა. რა ამბავი ატყდა და თუ იცით, აი რა ფოტოა ეს, იმის გარდა რომ ვიუტონის Black Friday-ის გამოხატულებაა, კაცო. არა? არა, ესა ლუი ვიტონის კამპანია, ენი ლებოვიცის ფოტო, რომელიც წინა საჩემპიონატოდ ოჩა, აი ხალი, ერკვევა ლუი ვიტონის გვერდზე 2018 ორი ლეგენდის 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც ჩატარდა რუსეთში, გახსოვთ ალბათ, მაშინ კი ძალიან ნერვები მეშლებოდა, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ჩატარდა რუსეთში და გამოიტანეს თასი, მსოფლიო ჩემპიონატის თასი, რომელიც შემდეგ უკვე მოგებულს გადაეცა, მოდნით, რომელიც იყო ვიუტონის ჩემოდანში. აი ხედავთ ახლა ამ თას, რომელიც არის ჩემოდანში. ნახეთ როგორი თეთრი ხელთათმანებია, რომ უბრალოდ არ შეიძლება რომ შევეხოთ. თქვენ ეკრანზე ხედავთ ახლა რუს მოდელს ნატალია ვაძანოვას, რომელიც იყო ერთგვარი ამბასადორი ამ ჩემპიონატის, რადგან ნუ რუსია თავად და ასევე გერმანელ ფეხბურთელს, რომელიც გახდა კაპიტანი ფილიპ ლამი. ეს კი უკვე ბოლოს იკერ კასილასი მარიკა ესპანეთის ნაკრების მეკარე და კვლავ ვაძანოვა, კვლავ თასი, კვლავ ლუი ვიუტონის აი ამ ჩემოდანში და სწორედ ეს იყო წინა სიტყვაობა იმისა, რომ ამჯერად აი ეს ორი გრანდი ფეხბურთელი, რომელიც სულ რაღაცა პაექრობაშია ერთმანეთთან და რა თქმა უნდა მათი გულშემატკივრები კიდევ უფრო ამძაფრებენ მათ პაექრობას და SNS-ის ხედან ჭადრაკს თამაშობენ, რადგან როგორც სლოგანი არის ამ რეკლამის, რომ მოგება, ეს არის შინაგანი მდგომარეობა, ეს არის გონება, ანუ გამარჯვება უბრალოდ, ეს არის გონებრივი სამუშაო და არა მხოლოდ სირბილი, თქვათ როგორც შეიძლება ბევრს ეგონოს და ეს არის making of-ი სხვათა შორის, ანუ აი ამ კლიპის გადაღება ცალცალკე რო შედან და შემდეგ მონტაჟი ალბათ დაინახეთ და მინდა აღნიშნო რომ რონალდო აი ამ გადაღებისას საუბრობს. ვერ მივხვდით ცალცალკე დაგიან და აი ეხლა კადრი ნახეთ და მესი მარტო იჯდა, ანუ რონალდო არ ეჯდა გვერდზე და ნუ შეიძლება დამონტაჟებული იქნა. ამათ ახლა შეკრება ძნელი იყო. ესეც ძნელი იყო. არა მგონია რომ ერთად აღმოსულიყო. კრისტიანოს ინტერვიუს, რომელიც ამბობს რომ მესისთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, თუმცა მას ჩემს მეგობრად ვერ აღვიქვამ, ჩვენ სადილზე ერთმანეთთან სახლში არ დავდივართო. თუმცა ურთიერთობა ნორმალურია. ორი გვაქვს და აი ფოტო გადაღებაზე საინტერესოა. ხო და ფოტო გადაღებაზე ცალცალკე არიან და მინდა აღვნიშნო რომ ამ საუბრის დროს ესპანურად საუბრობს მესი და ინგლისურად საუბრობს რონალდო. და აი მოკლედ ასეთი საინტერესო, ასე ვთქვათ, ისტორია და წინა სიტყვაობა და არა მხოლოდ ვიუტონის რეკლამა, რომელმაც ანი ლებოვიცმა გადაიღო, როგორც მარიკა აღნიშნა, ამერიკელმა ძალიან ცნობილმა ფოტოგრაფმა და ეს არ არის მოკლედ მხოლოდ აი რეკლამა, სადაც ორი გრანდი ფეხბურთელი მონაწილეობს. ეს არის სოფლიო ჩემპიონატის უკვე შეჯიბრი დაიწყეს მან და შაბათს დაიწყო სოფლიო ჩემპიონატი კატარში და პარასკევს უკვე აი საღამოს შევარდა სოციალურ ქსელში ეს ფოტო. თან კრისტიანოს ბოლო მუნდიალი აქვს მე მგონი წელს და ესეც ალბათ მესისაც. ხო, მესისი ზუსტად არ მახსოვს და ის ზუსტად ბოლო იქნება და ხო, აი გულ დასაწყვეტია ძალიან ეს ყველაფერი, მით უმეტეს რანაირი წაგება ქონა არგენტინას.